უბრალოდ ერთად განვიხილავთ და კანონ პროექტის ავტორი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი თამარ კორძაია და ფსიქოლოგი ხათუნა მუშაშვილი არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით, უმეს მადლობა. მოგესალმებით. აქტუალურ და საინტერესო თემას საუბარი. გათვალისწინებული იქნა თუ არა სტატისტიკა, რომელიც ნუ კიმაც ახსენა, მეორე ადგილზე ვართ, ასე ვთქვათ, აღმოსავლეთ ევროპაში და პრობლემიდან გამომდინარე იქნა თუ არა შემუშავებული ეს კანონ პროექტი, რამდენად მოაგვარებს ალბათ თამარ ეს კანონ პროექტი ამ პრობლემას. დიდი მადლობა ამ თემაზე მოწვევისთვის. ფიქრობ, რომ ერთობ მნიშვნელოვან თემა, იმიტომ რომ რეალურად მდგომარეობა საქართველოში ნამდვილად მძიმეა იმ თვალსაზრისით, რომ მე არ მინდა რომ მხოლოდ გოგონებზე გამომახვილო ამ შემთხვევაში ყურადღება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც არასრულწლოვანი ბიჭების ქორწინდებიან ვაჟებიც, რაც ასევე დამანგრეველია ვაჟისთვის როგორც გოგოსთვის, ამიტომაც უბრალოდ უფრო ხშირი შემთხვევებია, როდესაც ეს ეხება გოგონებს. და დიახ, ეს სტატისტიკა არის ძალიან მძიმე და ასევე უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ არავითარი სერიოზული ანალიზი იმასთან დაკავშირებით, თუ რას იწვევს ეს ნაადრევი ქორწინება, არ ყოფილა, რა შედეგები გვაქვს ამასთან დაკავშირებით. როგორც თქვენ სიუჟეტში შანს ზუსტი სტატისტიკაც კი არა გვაქვს, მაგალითად განქორწინებების შემთხვევაში რამდენია სწორედ განპირობებული იმით, რომ ნაადრევი ქორწინების შედეგად მერე გააცნობიერეს, ასე ვთქვათ, გოგონამ და ვაჟმა და წყვილმა ერთი სიტყვით, რომ მათი ქორწინება ნება იყო შეცდომა და ასე შემდეგ. ბატონო თამარ, თავარი უარყოფითი შედეგები მაინც რომ ვთქვათ, რა მოყვება 18 წლამდე ასაკში, როდესაც ქორწინდება? თავარი უარყოფითი შედეგი ის არის, რომ ყველა უფლება ერღო არასრულწლოვანს, იმიტომ რომ მე მინდა მოვიყვანო აგერც ასახად. როდესაც ჩვენ საუბრობთ წინააღმდეგობასთან ბავშვის უფლებათა კონვენციასთან მიმართებაში, უნდა გავთქვათ, ასახად აღვნიშნოთ, რომ ეს კონვენცია 18 წლამდე ადამიანს მიიჩნევს ბავშვად. ამიტომ მოდით ეს ძალიან კარგად რომ გავაცნობიოთ, რომ 18 წლამდე ადამიანი არის ბავშვი. რატომ? იმიტომ რომ ის არ არის ფიზიკური, ფსიქოლოგიური განვითარების, ასე ვთქვათ, დასრულებული განვითარების დასრულების ეტაპზე. 18 წლის მერე ის უკვე ყველანაირი განვითარებული, ყველა თვალსაზრისით განვითარებული, მას შეუძლია დამოუკიდებელი გადაწყვეტილებების მიღება, გაცნობიერება, რას ეკეთებს და 18 წლამდე ეს არ შეუძლია ადამიანს, ეს აღიარებულია სოფლიოში. და ეს კონვენცია ამბობს ესეთ რაღაცებს, ესეთ რამეს 19 მუხში, რომლის თანახმადაც ბავშვიო მონაწილე სახელმწიფოებმა უნდა უზრუნყოფილო ყველანაირი ფსიქოლოგიური, ფიზიკური და სხვა ტიპის ძალადობისაგან. ადამიანი, რომელიც თხოვდება ან ცოლს ირთავს მშობლის, ასე ვთქვათ, რჩევით, რომელიც როგორც წესი არის არ რჩევა, არამედ შვილისთვის კეთილი გადაწყვეტილების მიღება და ასე შემდეგ, ის დიახ, იძულებაც კი ეს საკვალდებულება, რომ რა თქმა უნდა, სახელმწიფო საკვალდებულება დაიცვას თითოეული მისი მოქალაქე. დიახ, ქალბატონ თამარ, ძალიან საინტერესო იქნება ქალბატონი ხათუნა მუზაშვილის პოზიცია ფსიქოლოგიური კუთხით, რომ ვისაუბროთ ხათუნა, რამდენად მართლაც საფრთხის შემცველია, როდესაც საკმაოდ დაბალ ასაკში, 18 წლამდე ასაკში ქორწინდებიან. კი ბატონო, მოგახსენებ ჯერ კაპიტან თამარის ანუ პასუხს გავცემას, ასე თქვა, სტატისტიკა არ არსებობს, თქვენ თქვით, რამდენად ხდება შემდეგ ოჯახების დაანგრევა. იცით, ოფიციალური კვლევა არ ჩატარებულა, მაგრამ სავარაუდოდ გამოცდილებიდან გამომდინარე, თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ მოიკითხოთ ახლობლები თქვენს გარშემო, რა ხდება. კი, ეს არის 90%-იანი ალბათობით, ეს ოჯახები აუცილებლად ინგრევა. იმიტომ რომ დავამატებ, რომ ოჯახი არ არის ადამიანები, რომლებიც ერთმანეთს თვალებში უყურებენ. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც იყურებენ ერთი და იგივე მიმართულებით. მაგრამ 16, 15, 14 წლის ბავშვს არ გააჩნია მიმართულება და მითუმეტეს მიმართულებები, რომელთა თანხვედრაც მოხდება. და ამიტომ განწირულია პრინციპში ეს ოჯახი, თუ ისევ იძულებით არ მოხდა შენარჩუნება. სამწუხაროდ ჩვენთან არა მარტო გათხოვება ხდება იძულებით, შემდეგ შენარჩუნებაც შეიძლება იყოს იძულებითი და ხშირი შემთხვევა ასეთი. კი, ხშირი შემთხვევა, რაც შეეხება ფსიქოლოგიურ ფაქტორს, რა თქმა უნდა, ადამიანი, ქალბატონიც და მამა კაცით და ბავშვები უფრო სწორად, ამ შემთხვევაში არ არიან ზად იმ სერიოზული ნაბიჯისთვის, რასაც ქვია ოჯახი, ამასაც უდგებიან თამაშით და უეცრად აღმოჩნდებიან, ასე რომ ვთქვათ, ჯუნგლებში, სადაც იმარჯვებს ძლიერი. და აქედან გამომდინარე, თითოეული მათგანი არის ტრავმირებული. რას მე ძალიან ხშირად მიმუშავია მათ შვილებთან, ანუ ბავშვებთან, რომელთა მშობლების 16, 17 წლის ასაკში დაქორწინდნენ და ეს ბავშვები ყოველთვის არიან ყურადღებამოკლებულები და ეს მოკლედ თაობებზე გადადის ეს ტრავმა. ანუ ეს არის სრული ტრაგედია ოჯახის თითოეული წევრისთვის, მაგრამ ძალადობა არა მხოლოდ ის არის, მე ვიტყოდი, როდესაც ათხოვებენ ან ცოლს რთავენ
ასე ვთქვათ, არასრულწლოვანს, არამედ ძალიან ხშირად ფსიქოლოგიური ზეწოლა ხდება გაუცნობიერებელი. ანუ როდესაც ბავშვით არ კავდებიან ოჯახში, არ იციან ბავშვის ინტერესები, ძალიან ხშირად ჩვეულები თავისშულებს საერთოდ არ იცნობენ. ანუ სხვადასხვა რამემ შეიძლება გამოიწვიოს და ეს არის პროტესტი, ეს არის პროტესტი. გავიტონ ხათუნა, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ვთქვათ, როცა ძალადობით ხდება, ძალადობით რა, ანუ გათხოვება ან მცოლის შერთვა, ასე ვთქვათ, მოყვანა. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ადამიანები 16-15 წლის ბავშვები იღებენ გადაწყვეტილებას და მათ ისინი ამბობენ, რომ ეს გადაწყვეტილება არის გასნობიერებული, მათ უყვართ ის ადამიანი, ვისაც ქორწინდებიან ან ასე შემდეგ. აი ამ შემთხვევაში რა ხდება? როგორ უნდა ვთქვათ დავარწმუნოთ? გასაგებია, კანონპროექტი მიღებულია და ისინი ვერ მოაწერენ ხოლმე, თუმცა არარეგისტრირებულ ქორწინებებს ჰქონდა საუბარი, რომელიც ძალიან ბევრია. იცით, ეს არის სიყვარულის ნაკლებობა და ანუ ძირითადად მშობლების სიყვარულის და ყურადღების ნაკლებობა, შემდეგ იწევს უკვე სიყვარულის იმ პათოლოგიურ ფორმას, როდესაც ადამიანი 15 წლის ასაკში იძახის, რომ მე აი ვიღაცის გარეშე ცხოვრება არ შემიძლია. ეს არის პროტესტი მშობლებისადმი. და მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში უნდა ვიმუშაოთ არა ბავშვებზე, არამედ მათ მშობლებზე, რომ მათ აღზარდონ ის თაობა, რომელსაც ესეთი პათოლოგიური ხოვნილება არ ექნება პროტესტის გამოხატვის. კი ბატონო, მე მაგალითად მქონდა შემთხვევა, რომ სასკოლო არდადეგებზე ერთად თამაშობდით ერთ-ერთი ადამიანი და 15 ასაკში რო ჩამოვიდა მე სექტემბერში, ცოლი მოიყვანა, რამდენიმე წელი გაზრდილი მოჯახმა, თუმცა დღეს სამწუხაროდ დაანგრეულია, ასე რომ ანუ სტატისტიკას გავამყარე 15 ასე თქვა. რამდენად მოქნილა ბატონო თამარის კანონპროექტი? ეს კანონი პირველ რიგში მინდა გავაცნობიეროთ რა მიზანი აქვს ამ კანონს. როგორც მშობელს აქვს ვალდებულება, რომ აუხსნას შვილს, რომ ნაადრევი ქორწინება მოგიტანს პრობლემებს და ჯობია გიყვარდეთ ერთმანეთ, შეხვდეთ ერთმანეთ და ასე შემდეგ, სახელმწიფოსაც აქვს ამგვარი ვალდებულება, რომ ვიღაცას თუ უნდა ქორწინება, დიახ, 18 წლამდე ჩვენ ამის საშუალებას თქვენ არ გაძლევთ, შესაძლოა ვიღაცამ ჩათვალოს ეს ზედმეტი ჩარევა, მაგრამ ამას ხო საქართველოში არ ვაკეთებთ. სახელმწიფო არ ერე, ანუ საქართველოს პარლამენტი იმ ფარგლებში იღებს გადაწყვეტილებას, რის უფლებამოსილებას აქვს. ის პირად ურთიერთობებში კანონით ვერ ჩაერევა, მაგრამ ამბობს, რომ იქ ეს სერიოზული გადაწყვეტილება, რაც არის საქორწინო ხელშეკრულება, ქორწინების რეგისტრაცია, ამის საშუალებას 18 წლამდე ვერ მოგცემთ, მაგრამ მე მინდა ერთი რამე დავაზუსტო დეტალი. ანუ იქიდან გამომდინარე, რომ კანონი ყოველთვის იწვევს რაღაც ტიპის ინტერვენციას პირად ცხოვრებაში ადამიანების და მტკივნეული არ იყოს ჩვენ გადაწყვეტოთ, რომ 17-დან 18 წლამდე ქორწინების რეგისტრაცია სასამართლოს მეშვეობით შესაძლებელი იყოს ბავშვის სკოლის შემთხვევაში 1 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ ეს გარდამავალი ეტაპი, აი ვთქვათ, ვიღაცა ეხლა არის ორსულად და დაგეგმილი ქონდა ოჯახის შექმნა და რაღაც და ძიმედ რო არ აისახოს ვიღაცის პირად ცხოვრებას, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ერთი წელი იმისათვის, რომ ინფორმაცია სრულ ყოფილად მიიღონ მოქალაქეებმა და გაიაზრონ კანონმდებლის ასე ვთქვათ გადაწყვეტილება და ცვლილების რეალური არსი, ამიტომ 2017 წლამდე ეს ასე იქნება დაშვებული. მაგრამ 2017 წლის შემდეგ უკვე სახელმწიფო ეუბნება ბავშვებს, რომ მე ბავშვებს არ დავაქორწინებ. დანარჩენი უკვე ეს არის ნამდვილად არ შეიძლება არ დავეთანხმო ქალბატონოსთვის, ყველა ის პრობლემა, რასაც ლაპარაკობს, დიახ, მშობლების, სკოლის აღიარების, არასრულ ბავშვების აღიარების ოჯახში, როდესაც ესმით მათი პრობლემები, ესმით მათი ფსიქიკური, ფიზიკური და ასე შემდეგ მოთხოვნილებები, ამის დანახვა, ამის გარეშე ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ეს ცვლილება იმ ფაქტობრივ პრობლემებს და ფაქტობრივად რა პრობლემებიც არის, რომ თურმე აბორტების რაოდენობა 14-15 წლის ასაკში გაცილებით მეტია ვიდრე ზრდასრულ ასაკში და ფიზიკურად უმზადებლობა. ეს არის მხოლოდ რა თქმა უნდა ნაწილი ამ პრობლემების და არასრული გადაწყვეტა, მაგრამ სრული გადაწყვეტასთვის საგან განათლების სამინისტროს და სკოლებმა მნიშვნელოვანი ნაბიჯები აქვს. ბატონო თამარ, აი განათლების სამინისტროს როლზე მინდა კითხოთ, არა ფორმალური ქორწინებები, ასე ვთქვათ, მათ ამ პრობლემასაც რეალურად გასამკლავებელი და საბრძოლელია მაშინ ამ შემთხვევაში. როგორ უნდა ებრძოლოს ამას სახელმწიფო, ანუ რა სად უნდა გააქტიუროს თავისი როლი ამ ხრივ, იგივე სკოლები ახსენ. სამოქალაქო განათლების საგანი, რომელიც ძალიან ბევრ რამეს ასწავლის, იგივე ამ ურთიერთობებს, იგივე როგორ შეიძლება მოქალაქემ და ადამიანმა საკუთარი სურვილები, საკუთარი უფლებების დაცვა მოახდინოს და გააცნობიეროს ეს როგორ შეიძლება იმ სოციუმში გააკეთოს, რომელშიც ცხოვრობს. ამისთვის არსებობს სამოქალაქო განათლება სკოლაში, მეტი ინფორმაციის მიწოდება ყოველგვარი მორდების გარეშე და ყოველგვარი ტაბუდადებული თემების გარეშე, იმიტომ რომ ბავშვებს აქვთ უფლება სრულყოფილი და ეს მათ კონვენციაში უწერათ. მათ აქვთ უფლება ჰქონდეთ ინფორმაცია ყველაფრის თაობაზე, რაც მათ ეხებათ და შემდგომ ამის შემდგომ მათ ეძლევათ შესაძლებლობა, რომ სწორი ორიენტირება მიიღონ
საკებია და ძალიან მოკლედ ხათუნა ამ შემთხვევაში ხომ არ გვაქვს საუბარი როდესაც მშობლებზე თუ საუბრობთ ფსიქოლოგიის ცოდნის ნაკლებობასთან. აუ არა მარტო ფსიქოლოგიის ცოდნის ნაკლებობას ჩვენ საუბრობთ მენტალურ პრობლემაზე აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ თქვით რომ ბავშვებს ვარლებთ უფლებას შეხვდნენ 18 წლამდე, ჩვენ ახლა ვართ თბილისში, მაგრამ თბილისი არის პატარა და საქართველოს დიდი და სადღაც რეგიონებში არსებობს რეგიონებში სადაც წარმოუდგენელია რომ ისინი ვინმე უნდა ადგეს და ერთმანეთს შეხვდეს. ამიტომ მე ვფიქრობ რომ არა მარტო ბავშვები, არამედ მეტწილად მათი მშობლები უნდა გავანათლო და საერთოდ ეს არის ანუ თაობის აზროვნება, ეს არც ამაშია, მშობლებს შეეზღუდათ უფლება რომ მათი თანხმობით ვიღაცები დაქორწინდნენ. მშობლები ვერ ჩარევენ. დაქორწინებას სასამართლოს თანხმობით როგორც ვახსენეთ იმ შემთხვევაში თუ ანუ ბავშვის და ისიც ეს შეიძლება. ასე რომ დავალოდოთ კანონის მიღებას. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის.